პიროვნება, რომელიც თავისი ფეხი რომ აიდგა სცენაზე, მას შემდეგ გვახარებს და ეს გახლავთ ბიძინა მახარაძე. Არა თქვენ შეგხვედრიათ თუ არა ესეთი ტიპი, რომელიც არის სულ პანიკაში. აი სულ რაღაცები ელანდება, რაღაცე მოჩვენებები აქვს და აი ესეთი ტიპია რა. ო, ამდენი თვალი გავახელეთ თუ არა? ტელევიზორი ჩავრთე და არცერთ არცერთ სააკაშვილი არ იყო. მე მეგონა მოკვდი. არა, არა, ეს ტელევიზორი გადამრევს, როცა იქნება. ძილის წინ დღეს ქაბულში მოხდა სამი ტერაქტი. მოსკოვში ექვსი მკვლელობა. ავსტრალიაში მდინარეს ტაიფუნი. დაიქცა 12 ადამიანი. და ბოლოს დინებისა. რა დინებისა, რის მოწმენებისა კაცო? კურიერს ხო ვალიდოლის გარეშე ვერ მოუსმენ. დღეს... ვაიმე, ვაიმე, კიდევ ვიღაცა მოგდეს. თელ საქართველოში... ვაიმე, მოს, ისე ზომი დაიწყო. გამოცხადებულია... არა, არა, წვიმა! ვაიმე, გაგისკნეს თავი რაღაც გამიხარიშეთ გული. ისე არც რადიო მიშნება ნაკლებს. მოისმინეთ უკანასკნები ცნობები. რატო უკანასკნები? რატო? შენთვის იყოს უკანასკნები. თბილისში ბოლო ერთი კვირის მანძილზე არ დაფიქსირებულა არც ერთი გაუპატიურება. იქნებ აღარავინ დარჩა. ეს რეკლამები ხო ცალკე მაგიჟებენ? გერწყებინე ბა! გული გერე ბა! არ გეძინე ბა! თუ არ შეგეძლო რაღაც ორ სრულდებოდი შეგე! ისმობ ისრა ტელევიზორსა საუბრობ ნერვები მეშლება. ნერვები მეშლებაო, მე ვთხარი შენ აქ იქის ნერვები მეშლება, მე კიდე იგივე კუჩზე მომდის. იმედის ქრონიკას ხო საერთოდ პამპერსები თუ მოუსმენ? იმიტომ რომ პროდუქტებზე იმისანა ფასებს აცხადებენ, ჩაი პამპერსები. არასოდეს არ იცი სადრა გაძვირდება, მაგრამ ეს ყოველთვის სათავარ. ვინცებს არ გარიცავ იმის გამძვირებია, დაინახე კარტოფილი აბად, იყიდო მე შოკი. ამიტომ იმედს თავისუფლად, აიღე ორი ყუთი, თუ გაქვს მაყუთი. კიდრი ალაგია, წაიღე რამდენსაც ძიდაო. კვერცხი ზაფხულს იაფია. ზამთარში ძვირი? იყიდე ზაფხულში, ჩამე ზამთარში. მარა ეს ჭამა ხომ ცალკე რისკია? რძეს დალევ და დალევ კი ბატონო, მარა კარგი და ჩერნობილი საა. ორ დღეში ცვირი სახეს დაგიფარავს. ყურები ლოკატორებით გაჩნება. ქუჩაში ფეხების მაგერა ხელებზე ივლი. ღორის ხორც შეჭამ, კარგი და გრიპი გჭირდა. მაგ ღორივით გაგიხდება სიპათ. ტალახში წოლა დაგშემდება. აღარაფერს ვამბობ სიცივზე. ქათამ შეჭამ, კარგი და ისიც გრიპიანია. გახსოვთ ქათმებს? იმისთანა გრიპი ჭირდა, მამლები პრეზერვატივები დადიოდნენ. მაგას შემხედარე, მე დაშინებული ვიყავ. ცოლთან ბუნებრივი სექსუალური კავშირი გავწყვიტე. კოცნა მხოლოდ პირბადით. ალერსი მხოლოდ ხელსათმანებში, სექსი მხოლოდ რეჟიმით და ერთმანეთს დურ სექსებით. სულშიში, სულპანიკაში ვარ. მასივაში წყალი შემდგი ოვაციებ მეთქი, ხუთწუთში ატუხთა. რა ხდება? რა ხდება ხალხო? ჩაქუჩით კედელზე ნურსმანი მივაჭიდე, ჩემთან მივაჭედე. ზემოთ ვიღაცამ დაეყრიანა და სისხლიანი კიდით შემომივარდა. სულპანიკაში, სულ რაღაცები ხდება. ძაღლი ვიყიდე ავჩარკა. იმის თანაავი იყო, თეათო თმერიძე მიმიკარავს. სახში მოუყანე და დაიძახა, მიაუ და თაგვებს ეცა. რაღაცა ხდება ხალხო, რაღაცა ხდება. ფორტოჩკა გავაღე ჩემს ბანჯარაში, მეზობალი მეორნა გვერდით პადიეზიდან. ძალიან გქონ დახურე ბავშვები, ცივდებიანო. ვერ გავიდე. იმის თანა მესიჯი მივიღე, გაეთრიე
საქართველოსთან შეხორო. ჩემი ხალბატები. სიფხილია საჭირო, სიფხილა. ძალიან სიფხილა, მარტო ჰოროსკოპის პირამიდა არ არის. დღემდე სიმიწერი არ გაყიდა გარეთ მანქანათა გეჯახება. არ დაიჭინოთ ხოლმე გაიხვიძე. არ ჩატოვა რა ისტორიამ ჩაიქშობი. უნიტასთან ახლოს არ მიხვიდე ჩაგიწრებს. ბარუჯილო, დაუყანელი. მოუშალავი, მაგრამ ბედნიერი არ ფაცხალია, ფაცხალია არ ფაცხალია. Bizi şahap uçaşı ve esasını bir adamiyeni kagonet amatörü çıkolur. Demaz. Efa ben de yaratıyorum. İm ocağı suprosi, Romnes ocağı çıksın. Ben niye de açığa vada. Koyla bizi ocağı çevri gavuk amatörü çıkolur. Tuzsa meğer az gitmemek, doğuz binom tava tam ocağı suprosi. Ara ben işe tuzda tarasak, amca çıkanımaz ocağı yine gördüm. Seni satan edin, gara seni satan olur. Çıkolda satan olur. Tabrikan delgeri olur, post istkeni, dinat olur. Müşavuz pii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 
ზოპარქსი. გვერი მინდა ნახოთ ცოცხლად. ოთხალი ადგინა შილო ზოპარქსი ასულა გაგედე გადიგე სამზარეულოში. დებეშენი ხაჯაბრები საცხობს. დედაშენი ციკარის. თუმცა არა სორიმა ფრინველი პროტორად კოდალა. ყოველდღე დილიდან თავში მიგაგუნეს პონი მინდა. Poli minna. Poli minna. Me otkhane pulz vera var. Tugne ciyert gishoni met. Raz garda akhra da itma mishvara sup rukhi mit kotkota. Pyure ro kitkhav. Ra garda mit kalma da ro rusiko. Pasu koncepti. Ah. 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 Me otkhane pulz smaider da yapat gamovido. Tori damgas gautkhavari supta virtkha. კარგიდება, არშილება, კარგიდება, არშილება, არშილება, არშილება. თუ წინამ თავრობაზე თქვი კარგია, ო, ხასიათი ეცნება და თემზი ვიტიყურება. თუ ახალ თავრობაზე თქვი კარგია, ო, ხასიათზე მოდის და ინდაური ვიცილის. მაგრამ სუსტებ. მაშინ ინდაური ვიცილის. მოგლე ჩერდება ვერ დავდგინე რა ცხოველია. Sizize gelmezsen de simam zanek de törme o koymuyor. Bir tane ekran içini tebi kakati zaten sen sonra. Tel Avidro'yu demiş saati. Son izmem kalsa artışmedi yarışlarla bir buldum. Ekran televizyon sukurup ne bakar sukurup. Turam yarmayı sonra maşin pişirdi. Ნათესავის ვიჩი ვაკაცო სახში წყლის ან განიცხოვანი ვიდა უფრო სწორად ლომივი დილით რომ აუშვი მხიარში მერე ახლები ვიდი ვიტყორ ხალი მაინც არ დავ მოგლე დომინო დგინა ზოოპარკში წასვლა და ანუ ზოოპარკი დაგეტილია მოგდა ჩემთან არანაირი შეوانება დილა გებსეთ ჩემთან ანუ მაინც